მოგესალმებით. დღის წესრიგით გათვალისწინებული არის დღეს ორი საკითხი. პირველი საკითხი გახლავთ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარის მოადგილის არჩევის მიზნით კენჭისყრის პროცედურების ჩატარება, ხოლო მეორე საკითხი ეს გახლავთ საზოგადოებრივი მაუწყებლის მესამე კვარტალის ანგარიშის მოსმენა. პირველ საკითხთან დაკავშირებით ანუ თავმჯდომარის მოადგილის არჩევის პროცედურებთან დაკავშირებით მე მინდა დავაყენო ახლა კენჭისყრაზე საკითხი ეს იყოს ღია თუ დახურული, ვინ არის თანახმარო კენჭისყრა ჩაატარდეს ღია წესით. გთხოვთ. და ვინ არის თანახმარო რომ კენჭისყრა ჩაატარდეს დახურული წესით. ანუ ბესო შენ ანუ კენჭისყრა იყოს თუ დახურული, დახურულზე გავდივართ. დახურული თუ აკეთებდეთ, ეხლა დახურული. კი ბატონო, ანუ დავაყენე მაინც, კი ბატონო, დახურული კენჭისყრის შესაბამისად მოვამზადოთ თუ შეიძლება ბიულეტინები. ბელა არ იქნება საქართველოში. მოვიწამლე. მომდევნო საქართველოში არის. ვიდეოს გამოვიდა. Done. Wow. Რაღაცა შეცდომა. კარგი. ირაკლი. ერთი უნდა შევკალამი ირაკლი. კონვერტი არ უნდა ჩაიდოს და იმაში არ უნდა ჩაიდოს. არა, ფილოსოფია აშვეშია, კაცო, არ შეგვიძლია როგორც არის. შეგიძლიათ ადრე ეგეთ. კაბინეტში. მერე სად არის კონვერტი? ეხლა დაკავებული არ. ეს უკვე აღარ არის, გია. ზედმეტი ხარჯია კონვერტის შეძენა, ასე რომ იყოს. კონვერტირებული ვალუტა უნდა იქნება. ეკონომია ვალუტა რომელიც კონვერტში არის შეძენილი. ამას ადრე რეგულაციას მანეთიო. რეგულაციას კონვერტირება. ნუ დავაგრატო მარკა, უნდა რა. ზაზა თუ შეიძლება. აჰა. ინე კანდიდატი რა შემოხაზო? მაშინ ეს ჩააგდე შემოუხაზო. აჰა, კაი მოვიცით პასტა. იქ და ვიგზავნა. მილას როგორი სულ აკონია. ორი რა შემოხაზო? არა, ერთი. ბატონი იქნება ბიულეტინი. ყველა იქნება კანდიდატი. არ შეიძლება სამი მოადგილე რო იყოს აეროს პარლამენტშია. ნუ ცვლილება შემიტანებს კანონში და კი. კომიტეტების გავაკეთოთ, ხო? კომიტეტები. როდაცურს
გიორგი იაკობაშვილი. ცარიელი ბიულეტენი. ქეთევან მსხილაძე. ცარიელი ბიულეტენი. ბესიკრილოაშვილი. მეორე ტური ესაჩი. არა, ეს ხო ის არის დაყენებული. ეს არის კანდიდატების. ვინმე ხო არ აყენებს საკითხს აცილების თაობაზე? მე აცილების თაობაზე? იმიტომ რომ დროის დეფიციტის გამო თუმცა მეც აცილებას. ჩაიშალა მორჩა. გადავდოს ეს ამბავი კანონის მიხედვით. მოადგილე. ხო, როდისთვის კანონით არ არის განსაზღვრული და შესაბამისად არა, ხო, მეორე მოსვლამდე შეგვიძლია გადავდოს. არა, ყველა რო იქნებით. არა, შეგვიძლია მეორე მოსვლამდე გადავდოს. გასასრულებელი. მოანგილეს უბრალოდების ვალის დასრულებიდან. შესაბამისად ეს ვალა იწურება ეხლა შემთხვევას. ეხლა სამივეს უყაროთ კენჭი რა და მიხაიღებს არა ბესო მაცილება მიცა და გია და ქეთის შორის გიამაც გიამაც ეს ანტიკურ საბერძნეთში იყო ქალაქი და მაგრამ დემოკრატიაა. ეს დემოკრატია. არა, აძერბაიჯანი გორიდა და მონაწილეობას. არაფერი ნუ რა სანდომო ერთადერთი თემისა შეძლო არ მონაწილეობა იყო ფილოსოფოსი. აი, მე რას მიკეთებ? აი, მიკოც არ მონაწილეობა. ფილოსოფოსი. ელენე იქნებ რაღაცა ერთი 5 წუთით შესვენება გამოვაცხადოთ, იმიტომ რომ უნდა გავიაროთ, იმიტომ რომ დღეს ჩემთვის ამდენად ცნობილია კანონით დღეს ყველა ვარიანტში უნდა ყოფილიყო ვიღაც არჩეული ან ხმებს მიიღებდა ან არ მიიღებდა, მაგრამ ეს პროცედურა უნდა ჩაგვეტარებინა. ხო. შეიძლება სურვილი გქონდეს და მოდი სრული შემადგენლობით თქვა, ნამდვილად გია ჩამოდის 17-ში, რომელიც გამოკეთდება და გამარტება მივიღოთ კანონის მიხედვით. კანონის მიხედვით უნდა ჩვენი ინტერპრეტაციით გია ვერ გავაკეთებთ, კანონის მიხედვით გავაკეთოთ და წარმომადგენელი აღარ გზავდება კანონით. კი, ამიტომ 1-2-3 წუთი ავიღოთ შესვენება. დღეს მოადგილის არჩევა ვერ მოხერხდა, გამომდინარე იქიდან რომ 3 კანდიდატურა გამოიკვეთა იაკობაშვილი, მსხილაძე და ლილუაშვილი და სამივემ აცილება მიცა თავის კანდიდატურებს, აქედან გამომდინარე ჩვენ მოგვიწევს დამატებითი კონსულტაციის ჩატარება და უკვე შემდგომ კონსულტაციების შემდეგ დაინიშნება ახალი არჩევნები თავმჯდომარის მოადგილის. მეორე ტურის მერე. ხო. ჩავწეროთ. ახლა კი გადავიდეთ მეორე საკითხზე, რომელიც ეხება საზოგადოებრივი მაუწყებლის მესამე კვარტლის ანგარიშის მოსმენას. თხოვთ ნოდარს რომ წარმოგვიდგინოს ნოდარ თქვენი იმით პრეზენტაცია უბრალოდ ისე წარმოადგენთ ხო და მე და ჯერ გისმენთ თქვენ წარმოადგინეთ და მე უკვე ჩვენ გვექნება კი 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 ბატონო მოგესალმებით წარმოგიდგენთ თუ ხარ გირჩევნიათ იკომ დაიწყოს და კი ბატონო რახან თიკო გაზ შემოგვერთდება ახლა თიკო და მაშინ ფინანსური მდგომარეობის შესახებ მოგახსენებთ ანგარიშს ჯამურად დაგეგმილი მესამე კვარტალში გასაწევი ხარჯები მაუწყებლის მიერ შეადგენდა 13.297.254 ლარს, თუმცა ფაქტობრივმა ათვისებამ შეადგინა 11.288.000, ანუ 2 მილიონი ლარი იყო სხვაობა დაგეგმილდა ფაქტობრივად გაწეულ ხარჯებს შორის. აქვე განმარტავ, რომ ეს სხვაობა არ გამოწვეულა რაიმე მიმართულებით, რაიმე პროექტის ან რაც გაუქმებაზე, ანუ აქ საუბარი იყო იმაზე, რომ დროულად ვერ მოხერხდა გარკვეული
ხარჯების ათვისება ობიექტური მიზეზების გამო. აქ საუბარია მაგალითად ფილმების შესყიდვაზე, რომლებიც კონტრაქტები დაიდო, უბრალოდ გადახდისვა და ეხლა წინასწარი. ანუ რეალურად დაკონტრაქტებული დაკონტრაქტებული არის, უბრალოდ პრაქტიკულად გადარიცხვა ჯერ არ მომხდარა, იმიტომ რომ გადარიცხვის ვადები არ მოექცა მესამე კვარტალში და შემდეგ კვარტალში იქნება ათვისებული. დიახ, უკაცრავად თუნდაც ეს 2 მილიონი, ხო? ეს დაკონტრაქტებული ითანხა ყველა 2 მილიონი? ანუ ეს არის ის გასაწევი ხარჯი, რომელიც უნდა გავწიოთ უბრალოდ მესამე კვარტალში არ მოექცა და ანუ რეალური დანაზოგი როგორც ასეთი ეს არ არის. ფული გადახდილია ჩვენთან ეს უბრალოდ. ხო, დაკონტრაქტებული არის, ჯერ გადარიცხული არ არის. აქ ბლოკების მიხედვით არის წარმოდგენილი ეს თანხები და ძირითადი ამ თანხის შემადგენელი როგორც ვახსენე არის მექანიკურ პროდუქციაში, რომელზეც კიდევ ერთხელ განმარტავ, რომ კონტრაქტები დადებულია და ათვისება მოხდება შემდეგ თვეებში. შრომის ანაზღაურება როგორც წესი ჩვენი ბიუჯეტის ერთ-ერთი ყველაზე მსუყე ნაწილი, ამ მხრივ 6.897.000 ლარი იყო დაგეგმილი ხარჯი, დაგეგმილი ხელფასები და 6.779.000 იქნა ფაქტობრივად გაწეული. ეს არის 117.000 ლარის ნაკლები გეგმასთან შედარებით. ეს თანხა შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ არის არ ვივარაუდოთ და თქვათ, რომ არის ეკონომია, იმიტომ რომ რაც არ გაიცა მარტივად რომ თქვათ. ბლოკების მიხედვით არის ჩაშლილი ეს შრომის ანაზღაურების მუხლების და ყველაზე ესეთი ყველაზე დიდი ნაწილი ხელფასების ეს არის ახალი და მიმდინარე ამბების ბლოკი და მეორე ესეთი ყველაზე დიდი ხარჯებით, ყველაზე დიდი სახელმწიფო ფონდით ეს არის ტექნიკური უზრუნველყოფის ბლოკი. ანუ აქ ადამიანთა რიცხოვნობაც შესაბამისად მეტია და სწორედ ეს აისახება ხელფასებში. მივლინებების მიმართულებით 378.000 ლარი იყო გეგმა მესამე კვარტლის, ფაქტობრივად გაწეული იქნა 309.000 ლარი, ანუ 79.000 ლარი თითქმის. გეგმასთან შედარებით უფრო ნაკლები დაიხარჯა და ესეც რა თქმა უნდა როგორც ეკონომია ისე ჩაითვლება. რა თქმა უნდა, აქაც ყველაზე დიდი წილი მოდის ახალი და მიმდინარე ამბების ბლოკის მივლინებებზე, ძირითადი მომხმარებელი სწორედ ეს მიმართულება მივლინებების, სხვა მიმართულებით რაღაც განსაკუთრებული ხარჯები არ გვაქვს. კაპიტალურ ხარჯებს რაც შეეხება, გასაგები მიზეზების გამო და ეს მიზეზი არის ის, რომ იმ 45 მილიონი ლარის კრედიტში შედის ჩვენი ძირითადი ყველა ის ხარჯი, რაც განახლებას, გადაიარაღებას, ანუ კაპიტალური ხარჯები შედის იქ და იქიდან გამომდინარე ბიუჯეტში საოპერაციო ნაწილში ნაკლებად აისახება უკვე ეს თანხები და 182.000 ლარის თანხები იქნა დახარჯული კაპიტალური მიმართულებით. რაც შეეხება კომერციულ სახსრებს, თქვენ გახსოვთ, რომ წინა კვარტალში იყო გარკვეული ესეთი მოლოდინები არარეალურის გააჩინა განცდა, რომ დაბალი იყო შემოსავლები იმის მიუხედავად, რომ სპორტული აქტივობები იყო ძალიან მნიშვნელოვანი მეორე კვარტალში. თუმცა მაშინ როგორც წეგან ვახსენე მოხდა ძირითადად დაკონტრაქტება და უკვე ეს თანხების შემოდინება უკვე ძირითადად დაფიქსირდა მესამე კვარტალში და ველოდებით კიდე გარკვეულ ნაწილს მეოთხე კვარტალში 2.100.000 ლარი თითქმის იქნა მიღებული მესამე კვარტალში. რა თქმა უნდა, ლომის წვლილი მოდის სარეკლამო და სასპონსორო შემოსავლებზე. კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ ზაფხულის სპორტული ღონისძიებების გამო. ჩემპიონატის თანხები, რომელიც წინასწარ იქნა დაკონტრაქტებული, ის იქნა ჩარიცხული უკვე მესამე კვარტალში. ფინანსური მაჩვენებლები ძირითადი ეს არის, გარდა ამისა ანგარიშთან ახლავს სახელმწიფო ფონდის ერთგვარი ანალიზი, მათ შორის მიმართულებების მიხედვით, დანაყოფების მიხედვით, საშუალო ხელფასები და ჯამური ხელფასები, რაც შემიძლია ზეპირად მოგახსენოთ, ასე ვთქვათ, ზეპირ ფორმატში, ან ანგარიში წარმოდგენილია, ეს იყო სამეურვეო საბჭოს
თხოვნა და დავალება, რომ ეს ანალიზიც ჩადებულიყო კვარტლის ანგარიში და მესამე კვარტლის მდგომარეობით თლიანი ტელევიზიის სახელმწიფო ფონდი, მათ შორის საშუალო ხელფასი, დასაქმებულთა რაოდენობა, საშუალო ხელფასი დანაყოფების მიხედვით წარმოდგენილი არის, ხო. წარმოდგენილია ანგარიში და კი, ფინანსებთან დაკავშირებით მაინც ეს ნოდარ ამ ანგარიში არ არის წარმოდგენილი წუთებრივი ღირებულება და წუთებრივი ღირებულებაზე ასეთ რაღაცას მოგახსენებთ, ანუ ვინაიდან ეს ანგარიში არის საჯარო და ექვემდებარა, ანუ მე არ ვამბობ, რომ იქ რამე დასამალია, უბრალოდ წუთობრივი ღირებულება იძლევა ასე ვთქვათ, შიდა მოხმარების ინფორმაცია, ჩემი აზრით და არა მარტო ჩემი აზრით, იმიტომ რომ იქ ასე უნივერსალური მეთოდი, რომ ჩვენ გამოვიანგარიშოთ რაღის ერთი წუთი, არ არსებობს, იმიტომ რომ არის ბევრი ისეთი ხარჯი, უბრალოდ ხარჯების დიდი ნაწილი ისედაც მიკუთვნებულია გადაცემებს, მაგრამ არის ისეთი ხარჯები, მაგალითად ტელერადიო ცენტრის ხარჯი, ხო, რომელიც სულ რო არც ერთი გადაცემა არ გავიდეს ეთერში, თუ პირველი არხი ასე ვთქვათ ეთერში იქნება, ის ხარჯი მაინც არც იზრდება, არც მცირდება გადაცემების რაოდენობიდან გამომდინარე. ლოგიკური მეთოდი არის, რომ დავუშვათ ქრონომეტრაჟით ეს ხარჯები ავიღოთ და მივაკუთვნოთ გადაცემებს, მაგრამ ზოგი გადაცემა ყოველდღიურია, ზოგი კვირაში ერთხელა, ახლა ეგ ხარჯი რომ მაგ მეთოდით მივაკუთვნოთ გადაცემებს, დილა და შუადღის პროექტების ღირებულება გამოვა რაღაც რამდენიმე მილიონი ლარი. ნუ რამდენიმე მილიონი შეიძლება არა, მაგრამ მილიონს გასწრება ყველა ვარიანტში ორივე. მაშინ როდესაც, ანუ თლად ასე ეხლა ეს რო რაღაც პროდუქტის წარმოება იყოს, რაღაც რომელიც კილოგრამებით იზომება რაღაცა კიდევ ხო, მაგრამ ბოლომდე ესეთი დახვეწილი მეთოდი არ არის ჩემი აზრით, რომ ეს შეგვიძლია შიდა მოხმარებაში კი ბატონო გამოვიყენოთ, უბრალოდ კვარტლურ ანგარიში ჩემი აზრით თლად მეთოდი და რაღაც კოეფიციენტები განისაზღვროს ყოველდღიურისთვის, იმისთვის, ეგეთ რამე არ შეიძლება, რომ მაინც შევიდეს, კი, ჩვენი ხარჯია და ასე თუ ისე აშვები, მაგრამ თან გათვალისწინებული გვექნება, რომ გვეცოდინება, რომ ეს ხარჯი ცოტა ამახინჯებს. სულასა გახსოვთ თქვენ რომ მაშინაც საკმაოდ ხმაური მოყვა, კი. აი პროდუქტების მიხედვით შეგვიძლია გავაკეთოთ, იმიტომ რომ მაგალითად მექანიკურ პროდუქციაზე 100%-ით შეგვიძლია ზუსტად ერთი წუთი რაჯდება, იმიტომ რომ ყიდულობთ, მერე გახმოვანების ხარჯი აქვს, გადასახადები ყველაფერი და ანუ მოცემული ის არის კონკრეტული ძალიან და შეგვიძლია გამოვიდეთ, კი ბატონო, უბრალოდ აი გადაცემებზე, აი ავტოპარკის თლიანი ხარჯი როგორ გადმოვიტანოთ და ზოგი გადაცემა ქრონომეტრაჟით რო დავყოთ, ზოგი გადაცემა საერთოდ არ იყენებს ავტოპარკს და მაშინ მაინც უნდა მივაკუთვნოთ. ანუ ერთი ფორმულით მთელ ბადეს ვერ შევაფასებთ. ანუ სადაც გვექნება შესაძლებლობა და სადაც უფრო მოქნილი ის გვექნება, ის რო გავაკეთოთ, მე ვფიქრობ, იქნება ძალიან კარგი. კი ბატონო, აი წლიურ ჭრილში ჩემი აზრით უფრო შესაძლებელი იქნება, რომ აი მაგალითად წლიურ ანგარიში რო შევიტანოთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ უკვე მთლიანი წლის მომხდარი ის ფაქტი გვექნება და რაღაცნაირად ინდივიდუალური მიდგომით ან რაღაც მეთოდით მივაკუთვნებთ ამ ხარჯებს. უბრალოდ აი ესე რომ რაღაც ერთი ფორმულა ავიღოთ და ამ ფორმულით ეს ხარჯები მთლიანად ყველა გადაცემაზე გადავანაწილოთ, საკმაოდ დამახინჯებულ, ხო? ხო, უხეშად რო ვთქვათ, მაშინ გამოარო ბიუჯეტი წლიური. დიდი მადლობა ნოდარ განმარტებისთვის, ხო? ერთი კითხვა შეიძლება მართალია დიდი თანხა არ იყო ავტოპარკი ახსენეთ და იქ იყო ავტოპარკის განახლება, არ იყო დიდი თანხა, მაგრამ ეხლა მესამე კვარტალში? ხო. არ გასწავთ რა. ეგ კიდე მანქანა ვიყიდეთ. არაფერი. ხო, აი ეგ იმიტომ საზოგადოებრივია რომ განახლდა სერიოზულად ავტოპარკი და ერთადერთი ხარჯები რაც დღეის მდგომარეობით გადის, ეს არის თუ რამე გადის საგარანტიო მომსახურებიდან, იქ არის დაზღვევა და ასე შემდეგ, ანუ აი თუ არ ცდები 23.000 თუ რაღაცა ესე იყო. ეხლა ვიგეთქვით. ტრანსპორტის მომსახურების ხარჯი არის 23.000 ლარი, საიდანაც 12.000 ლარია შეკეთება. საბურავები 626 კი. და ამიტომ და ავტოტრან დაზღვევა არის 9.000, GPS-ები რო გვიყენებთ მანქანებზე ეს არის 1.000 ლარი. ნოსითი პარკზე არა, განჩენია ბენზინის. კი, განახლებაში არის. ეს ერთი მანქანა შევიძლია. კი, ერთი მანქანა. ეს არის უფრო
მაღალ გამავლობის ერთი ავტომობილი Toyota, რომელიც ანუ იმ ჯიპებზე უფრო არა, ეს იმისთვის მაღალფინანსური. ანუ ძალიან ის ანუ შედარებით უფრო ექსტრემალური პირობებისთვის არის. ხო, სადაც ვერ ვფარავთ არსებული ავტოპარკი. თან მაგალითად ხანძარი ან რაღაც ეგეთი შემთხვევა რო იქნეს ექსტრემალურ პირობებში, რომ რეალურად ამ ავტოპარკის განახლება საკმაოდ სერიოზული და ის დანაზოგი გამოგცა ხომ ნოდარ. კი, ანუ ხედავ თქვენ რომ 12000 ლარი არის. უბრალოდ 12000 ლარი არის მთელი ავტოპარკის, ანუ ჩვენ ახლა უფრო მეტი ავტომობილიც გვყავს, ასე ვთქვათ, 12000 ლარია მთლიანად მომსახურების ხარჯი და აქვე შედარებისთვის მოვიყვანა რომ ყოფილა შემთხვევა, როდესაც 12000 ლარი ყოფილა ერთი ავტომობილის შეკეთების ხარჯი, რამდენი 1000 მიტრი. ხო, 2016 წელს ძალიან დიდი მანქანები გავყიდეთ. შედარებით კი არა, კარგ მდგომარეობაში, რომელიც იყო ხა დავიტოვეთ, იმიტომ რომ არანაირი თვითმიზანი არ არის რომ მოვაშოროთ და არის და თუ საჭიროების შემთხვევაში ვიყენებთ ამავე მაგალითად არჩევნების დღეს, როდესაც ბევრი მანქანა გვჭირდება, მოვყავს მძღოლები და ვამუშავებთ. ანუ მანქანებთან ასე ვთქვათ, საპრეტენზიო ნამდვილად არაფერი გვაქვს. არქით გვაქვს კიდე დამატებული შეკითხვა. ახლა მეორე ნაწილი ფინანსებთან არა ალბათ, ხო? თუ აქვს ერთი კითხვა აქვს, ნოდა ისა ჯამური ანალიზი პირველი, მეორე და მესამე კვარტლის ხარ წარმოგვიდგენთ მერე. როგორ? ჯამური ანალიზი პირველი, მეორე, მესამე კვარტლის შედარებები თუ დაჯამებული? არა, დაჯამებული. კი ბატონო, რა, შეამოვნებთ. ჩვეულებრივად სამივე კვარტლის ხო გვაქვს და ხო. კარგი. პრინციპში თუ ფინანსურ ნაწილთან არ არის შეკითხვები, ახლა თიკოს თხოვოთ, რომ გიორგიზე დაისვა შეკითხვა და გადაცემა გვაქვს დღეს პარასკევს დიდი შემაჯამებელის, რისთვისაც გიორგი ემზადება და ფიზიკურად არ არის, თუმცა მე რაც შემიძლია პასუხი. კი, გადაცემა გიორგის ხომ იყავს გვიმრაძეს. და დღეს არჩევნები 2018. ჩვენი ფინანსი ნატროშვილი გვიმრაძე, იმიტომ რომ ორშაბათი ყოველდღეა ეთერში და პარასკევობით აქვს უფრო დიდი ფორმატი, რომელიც დღეს გავა ეთერში. შემაჯამებენ, ხო, კვირას აჯამებენ თავარი თემი და ყავთ სტუდენტები, 60 სტუდენტი, რომელიც დღეს გავა ეთერში. და მაგისთვის მე ეს გიორგი ვიგულის. რაც შეეხება ამ ჩვენ ესეთ ზოგადი სურათი რო ვნახოთ, ესე იგი მნიშვნელოვანი იყო აგვისტო-ივლისი, ანუ ივლისის ნაწილი მდენთან, იმიტომ რომ ეთერის კუთხით ისიც რომ გამეორების რეჟიმში ვმუშაობდი, ძირითადად ეთერში იყო მექანიკური პროდუქცია, ხოლო სექტემბერია ვფიქრობ ამ კვარტლის ანგარიში ყველაზე მსვლელოვანი, დაიწყო ახალი ეთერი, უნდა ვთქვათ, რომ ძველი გადაცემების 15 ძველ გადაცემას დაემატა 2 ახალი მხოლოდ, თუმცა ამ მსხვილი საეთერო ზოლის მნიშვნელობაზე არაერთხელ გვისაუბრია და დიდხანს არ გავჩერდები, ანუ დილის გადაცემა და დღის გადაცემა, ორივე გადაცემას უნდა ვთქვა, რომ არის რაღაც ტესტირების რეჟიმში კიდევ, ძალიან ბევრი რამე იცვლება და ვაკვირდებით და რაღაცაში გვაქვს, მაგალითად დილის გადაცემას აქვს საკმაოდ ესეთი რეიტინგებზე აღარ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ეს თემაც პრინციპში მიმოვიხილეთ, ხო, მაგრამ აკვირდებით დინამიკას, ანუ სად გვაკლდება, ან სად გვემატება მაყურებელი და როგორი თემებია, მაგალითად უფრო საინტერესო მაყურებლისთვის. მნიშვნელოვანია ასევე, თუმცა ამ კვარტლის ანგარიში არ მოხდა, მაგრამ სექტემბერში მნიშვნელოვანი იყო საარჩევნო პერიოდი, რა იცით პრინციპში რაც ჰქონდა გაკეთებული, რომ გადაემატა თამთა სანიკიძის ყოველდღიური გადაცემასაც ვიტყვით 10 წუთიანი ეთერი, რომ სადაც მივეცით ყველა კვალიფიციურ და არაკვალიფიციურ სუბიექტს თავისი ანუ პროგრამის წარდგენის საშუალება, როდესაც მედია პლურალიზმზე ვსაუბრობთ, მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხით ფორმალური იყო თუ არა სიღრმისეული წავიკითხეთ, მე სხვადასხვა შეფასებები, ფაქტია, რომ მიეცათ საშუალება, რომ თავისი მოსაზრებები გამოეთქვათ, ამის ასევე მნიშვნელოვანია ვფიქრობ და ლომის წელი სექტემბერზე გადაიარა დებატი მიუხედავად რომ ეთერში ოქტომბერში ვიყავით დებატების ორგანიზების ნაწილმა და იცით რომ დაახლოებით სადღაც 13-მდე დებატი ჩატარდა საზოგადოებრივ მაუწყებელზე, მათ შორის ზოგი იყო მეტად საინტერესო და აქტუალური
თუმცა იმ კუთხით, რომ საზოგადოებრივმა მაუწყებელს თავისი პლატფორმა უნდა შეეთავაზებინა როგორც კვალიფიციური და არაკვალიფიციური სუბიექტებისთვის, ვალდებულების ნაწერი კვალიფიციურებისთვის, ვფიქრობ, რომ ეს შესრულდა. ძირითადი ატვირთვა მე აი კვარტლის ანგარიშს რო განვიხილავთ, მაინც ალბათ სექტემბერზე უნდა გქონდეს. 13 კი საკმაოდ ბევრი დებატი დაგროვდა თუ დავამატებთ იმას რომ გარდა ჩვენს მიერ შეთავაზებული ფორმატისა თვითონ გამოიწვიეს ერთმანეთი კანდიდატებმა და ხშირ შემთხვევაში სადღაც კვეთა იყო კი ამ შემთხვევაში ხანდახან როცა ორი ერთად ეს შახმატის პრინციპს ვეძახით ჯგუფდებოდა ჩვენი კუთხიდან იყო შეთავაზება რომ მესამე ან მეოთხე ადამიანის დამატებოდა რომ მაყურებლისთვის ახლა სულ ერთი და ცხადია რომ ერთი და იგივე კანდიდატების ყურება ისეთი როგორც ჩვენ არხს ზოგადად აქ და ჩვენ არხს უნდა ვთქვათ რომ არა აქ მაღალი დებატი დიახ იყო რაღაცა რამდენიმე დებატი, უბრალოდ მე არ მინდა გამოყო, როდესაც იყო რამდენიმე დებატი, რომ ესე პიკი თუ ასეთი ტერმინით ვიტყვით, ანუ რეიტინგების დროს იყო რამდენიმე, თუმცა ყველაზე მაღალი რეიტინგი დააგროვა ცხადია გრიგოლ ვაშაძე, დავით ბაქრაძე, სალომე ზურაბიშვილი. იმ კანდიდატების დიახ. მომავლისთვის ეცადეთ მომავალი არჩევნებისთვის, რომ აი ეს უფრო რეიტინგული გახდეს ყველა გადაცემა. ამ დებატის და მაგას ხო ერთი არის კეთი რომ მე იმედი მაქვს არანაირი შანსი არ აქვს ამას ჩვენ კანონი გვეუბნება არა პრინციპს არ არღვევ აქ არსებობს კრიტერიუმები ჩემო კარგო კრიტერიუმები არსებობს კი გასაგებია მაგრამ მე მიმაჩნია რომ ამ ეტაპზე ძალიან კარგი ფორმატი იყო ის რომ ყველას მიეცა შესაძლებლობა რომ მიიღო მონაწილეობა თუმცა ბუნებრივია გვანახა ფაქტი იყო რომ თქვათ ვაშაძე ბაქრაძის და ზურაბიშვილის უფრო მეტად კეთი ეს შენთვის აბსოლუტურად გეთანხმები და ამის კამათში შეგვიძლია ერთი ვიცი რომ სატელევიზიო კუთხით ამაზე არავინ არ ვდაობთ რა იყო საინტერესო ყველამ ვიცოდით ხო სატელევიზიო კუთხით რა თუმცა მეორეს მხრივ ის რომ ჩვენ არ ვაზრებთ და ჩვენს მიმართ იყო ეს პრეტენზიებიც პირველ დღეს CSGO-ს შეხვედრაზე რომ მივედით ახლა მაინც აჯაროა სხდომა საკმაოდ არასასიამოვნო საუბარი ქონდა იმ არაკვალიფიციური სუბიექტებისგან რომელიც თვლიან რომ მათიც არის საზოგადოებრივი მაუწყებელი და საზოგადოებრივი მაუწყებელი ვალდებულია მათაც მისცეს მათ შორის კანონში არის ჩანაწერი არაკვალიფიციური სუბიექტები ამიტომ ხო და სანამ პირველი შეკრება როცა იყო სანამ ვიტყოდით რომ ვაძლევთ ეს შეკრება ამისთვის იყო მე ვიყავი პირადად მისული და ელენე იყო დავიწყეთ სხვანაირი ნარატივი და მე დასრულდა საბოლოო ჯამში სხვა შორის ძალიან ბევრი მადლობის წერილი საჩივართან დაკავშირებით მე მგონი პირველი არჩევნებია რომ საზოგადოებრივ მაუწყებელში არ შემოსულა ისევ და ისევ არანაირი საჩივარი მათ შორის პოლიტიკური რეკლამების განთავსების კუთხით იყო ორი შემთხვევა რომელიც ისევ და ისევ მარიგებულ კომისიაში ჩვენს მიერ იყო გადაგზავნილი და მათგან მოსული ასე ვთქვათ იმით რა ქვია გადაწყვეტილებით ისევ ხელმძღვანელად ვფიქრობ რომ ჩვენთვის ესეც მნიშვნელოვანია მარტივია თითქოს მაგრამ ნებისმიერი ეს საწინასაარჩევნო პერიოდი და ისევ წინასაარჩევნო პერიოდია გავიარეთ რაღაც ზედმეტი მღელვარების გარეშე იცი რა ეს ჩვენთან არის ის რომ ვთქვათ მაინდამაინც მაღალი და რეალური რეიტინგის მატარებელი კანდიდატები უნდა ყოფილიყო ჩემთვის მაგალითად როგორც მეორისთვის მნიშვნელოვანი იყო ის თიკო რომ წელს მივეცით საშუალება რომ ყველა კვალიფიციურ არაკვალიფიციურ 1%-იან 0.01%-იან პარტიის წარმომადგენელსაც ქონდა გამოეყენებინა ჩვენი ეთარი ეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ვფიქრობ რომ ძალიან კარგი ფორმატი შეგვიძლია არა ეს ძალიან მნიშვნელოვანია სარეკლამო დროს მიცემა ყველგან კრიტერიუმებია და განსაზღვრული და იმის მიხედვით ხდება არა რაც გინდათ ისქენით მაგრამ საბოლოო ჯამში არის კრიტერიუმებით ახლა უსუფაშვილი ნამდვილად მოხდებოდა აბარა მიიღო გახდა პროცენტ ნახევარი ერთ რომელ კრიტერიუმებზე ლაპარაკობთ რომელიც არ არსებობს უბრალოდ უნდა ყოფილიყო კვლევა ხო კვლევა უნდა ჩაგვეტარებინა რომლის იცი რა არის ვის უნდა ჩაეტარებინა არსებობს ჩატარებული კვლევები არა იცი რა ჩვენ არ გვაქვს ეხლა მოიცადე ეხლა შემოდის კანონი და ელენე იტყვის მარიგებული 2016 წელს შეიცვალა და 15 წელს ჩვენ არ გვაქვს უფლება სხვა კვლევის თუ არ არის ჩვენს მიერ გადამოწმებული ჩატარებული და ვალიდურად აღიარებული ჩვენ სხვის კვლევას ვერ შემოსულია ვერ ვენდობთ როგორ ჩვენი ჩატარებული უნდა ყოფილიყო და როდესაც თარიღი მახსოვს 25-ში გამოცხადა 45 როდის კეთი ერთი თვეც არ იყო დარჩენილი, როდესაც გავიგეთ, რამდენი კვალიფიციური და არაკვალიფიციური სუბიექტი ყავს ქვეყანას.
CS:GO-მ გამოაცხადა, თუ არ ვწდები 25 და 28-ში ვთქვით ჩვენ რომ ყველას ვაძლევთ პლატფორმას. კვლევა როდის უნდა ჩაგვეტარებინა? მანამდე სანამ არ ვიცოდით ვინ იყო კანდიდატი. როგორი უნდა იყოს? არა, ცხადია, მაგრამ მაგას განსაზღვრავდით, როგორი ფიქრობ, რომ ის რომ 10 წუთი ყველა სუბიექტს დაეთმო და ყველას მიეცა საშუალება, რომ თავისი პროგრამა რაღაცნაირად, თავისი პროგრამის პრეზენტაცია მოეხდინა პირდაპირ ეთერში, ეს იყო ძალიან კარგი და ასეც უნდა იყოს, მაგრამ ვფიქრობ, დებატები ჯობდა იმისათვის, რომ უფრო საინტერესო ყოფილიყო მაყურებლის ინტერესი დაგვეკმაყოფილებინა. ძალიან კარგია ყველა თუ მიიღოს მონაწილეობას, მაგრამ თუ მაყურებელს არ აინტერესებს და არ უყურებს, მაშინ ვისთვის ვაკეთებთ ამ ყველას? ისა მაგასაც ვერ განსაზღვრავთ, იმიტომ რომ ამიტომ ვიღაცაზე არა. ოჯახის წევრს და იტყვის რომ აინტერესებს. ხო, ეგ შეფასების კრიტერიუმი ამ შემთხვევაში არ არის, თუმცა ერთ ვიტყვი, რომ ესე ხელგადასმით ვერ ვიტყვით, რომ არ აინტერესებთ, იმიტომ რომ ამ ხელა არჩევნები რო ტარდება დემოკრატების და რესპუბლიკელების კანდიდატები ვიცით, მაგრამ თორე იცით რამდენი არის კიდევ ძალიან ბევრია. თქვენ ფიქრობთ, რომ იქ საკმარისი დემოკრატია არ არის და არ უთმობენ, არ მონაწილეობენ ის კანდიდატები ასე დებატებში. სურვილი არა. სურვილი არა აქვს და არ არის ინტერესი ამ კანდიდატების მიმართ. არ არის ინტერესი ხა. ასე არის შეამოვნებით შემოვა მაგ დისკუსიაში, იმიტომ რომ მთელი 2 კვირა გავატარე ამ არჩევნების ცქერაში. არა, არაფერი მესაწინააღმდეგო არ მაქვს ის რომ ვისურვებდი რეალურად ვისურვებდი მე ვნახე რომ ვაშაძეს, ბაქრაძის და ზურაბიშვილის დებატებს ხალხმა უყურა, ამაზე მსჯელობდნენ. იქიდან ვრცელდებოდა კადრები, სხვადასხვა რეპლიკები ამათ მიერ დასკვამი. ანუ ეს იყო ინტერესის საგანი და ვისურვებდი რომ წინასაარჩევ დამამთავრებელი გია წინადადება და მე არა, კამათობი მე ვისურვებდი მეთქი რომ ერთის გარდა ამდენ დებატებში რამდენიმე მაინც კიდევ ყოფილიყო ასეთივე აქტუალური. ამიტომ მე ესე მგონია მნიშვნელოვანი იყო რამდენიმე. იმიტომ რომ განთანაბრება ზოგადად ჩემი მიზანი ამას შეიცვალოს მაინდა მაინც, მაგრამ კანდიდატად რეგისტრაციის წესი უნდა შეიცვალოს და არ უნდა ქონდეს საშუალება ყველასო გარეგისტრირდეს 300,000-400,000 ხელმოწერა მოიტანოს და მე გამოჩნდება თუ მოუწევენ. მაინც მე ვფიქრობ, რომ ჩვენი გადმოსახედით ესე ვიტყვი მენეჯმენტის სახელით, მან ნამდვილად პირველად მოხდა, რომ აბსოლუტურად ყველა სუბიექტს მიეცა დრო, ეხლა როგორ არის სწორი, არ არის სწორი, უნდა იყოს თუ არა 45 კანდიდატი თუ არა, ამაში ჩვენ არ მონაწილეობთ და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ უფასო სარეკლამო დრო, რომელზეც ასევე სარეკლამო გულისხმობ უფასო პოლიტიკური რეკლამის, რომელზეც წლების მანძილზე იყო კამათი, უნდა მიგვეცა თუ არა და ვარკვევდით ამაზე, ტრეინინგებიც იყო მარეგულირებულ კომისიასთან ერთად და საერთაშორისო ექსპერტებთან, ვფიქრობ წელს მოხდა, რომ მივეცით თანაბარი რაოდენობით ყველას და ამ კუთხით, აი ისე პლურალიზმში თუ განვიხილავთ, ყველა დარჩა კმაყოფილი და ადეკვატური იყო ჩვენი რეაქცია, მე ასე ვფიქრობ, ანუ მიცემული დროის ნაწილში. ძირითადად მე ვფიქრობ, რომ ჩვენი კვარტლის ანგარიში ესე რომ შევაჯამოთ, ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ეს წინასაარჩევნო პერიოდი, გამოვყოფთ სექტემბერს, თუ ყველაზე აქტიური იყო და ახალი ეთერი, ასე ვთქვათ, დაიწყო 17 სექტემბერს. ამიტომ ეს კვარტალური ანგარიშიც ამ კუთხით არის საინტერესო, ვეცადეთ, რომ ისეთი ფორმა მიგვეცა, რაზეც ვსაუბრობთ, უფრო ნაკლები იყოს დაუშვათ ნარატიული მხარე, მეტი არის ციფრიც გამოსახული ბიუჯეტის ნაწილში და ასევე რაღაცა ტიპის, ასე ვთქვათ, იქ ვების ნაწილში, სოციალური მედიის ნაწილში ცოტა მეტი ინფორმაცია ჩავდეთ, ვიდრე გქონდა ხოლმე. YouTube არხზე, იმიტომ რომ აქ გაიზარდა და იქ მოაკლდა იყოს. ძალიან მინიმალური კლება გვაქვს, თუმცა ყველაზე მეტად ეხა ვებს რომ აანალიზებთ, ყველაზე მეტად მაინც ჩვენი YouTube არხის ვართ კმაყოფილი და ეხა სხვა მედიებს სადაც დარდებით, ხო? არც სად არ გვაქვს ესეთი უპირატესობა, როგორც YouTube-ზე, არც სოციალურ ქსელში, არც ტელევიზიო და არც რადიო რეიტინგებში. ყველაზე მეტი გვაქვს, იმიტომ რომ რეალურად ყველაზე აქტუალურად მაგას ვიყენებ და დიდწილად სპორტის დამსახურებაც არის რა კონტენტიც დაუშვათ ჩვენ გვაქვს. აი, რა ვიცი, თუ აქედან კიდე რაღაცა შეკითხვები წვრილად შემიძლია ჩავიდე, მაგრამ ვფიქრობ, რომ ყველაზე აქტუალური აი ახალ გადაცემაზე რა გამოხმაურება არის
დილა და შუა დღე ვაკვირდებით ჯერ რეიტინგებს, ზოგადად უნდა ვთქვათ, რომ რახან ძალიან მაღალი არ არის რეიტინგი იმ კომპანიის მიერ მოწოდებული რეიტინგით, რომელთაც ჩვენ ვიზომებით. ამიტომ ესეთ ძალიან გვიჭირს ტენდენციების დანახვა, თუმცა შემიძლია აქ ვთქვა, რომ დილა მზარდია. დილას აქვს დინამიკა, რა ძალიან გვახარებს. ეხლა პრიზის ციფრებით საჯარო და შეგვიძლია ვთქვათ, არის დღეები, როდესაც ჩვენთვის 0.7, 0.9 ამ შემთხვევაში ერთ-ამერამდე ასვლა დილის გადაცემისთვის საკმაოდ მაღალია და რაღაცა პოტენციალი ნამდვილად აქვს. შუა დღესაც ვაკვირდებით, თემაზეა ძალიან მიბმული, თემატურ და ხო, თემაზე და სტუმარს ეს ტელევიზიაში ყოველთვის ასია პრინციპში, მაგრამ ვაკვირდებით ორივეს დინამიკას და ასე ვთქვათ ტენდენციას. შუა დღე მაინც უფრო არის ქალურ სეგმენტზე გათვლილი. ხო, რაღაცა უფრო გასართობ, კი. დილა უფრო დილაში არის სერიოზული თემებიც და დილის კონცეფციაც ეს იყო. რა ფიქრობთ იმაზე, რომ თქვა შუა დღეც დატვირთოთ? ვარგოთ ამ მოდელს, რომ იქაც იყოს სერიოზული თემები და არა მხოლოდ გასართობის პროფილი ქონდეს. ხო, დილის გადაცემის კონცეფციაც არის უფრო ანუ მეტად ვსაუბრობთ კულტურაზე, სოციალური თემების რაღაცა კუთხით ჩამოდის, ეკოლოგია დავიწყეთ და სხვა შორის ძალიან კარგად მუშაობს, ეკოლოგიის ბლოკი, ანუ იქ უფრო ისეთი თემებია, რაც ფიქრობთ, რომ დილიდან მაყურებელმა ყველაფერი და რაც არის პრინციპში დილის ფორმატი, ერთდროულად მოუყაროთ თავი. კიდევ ვფიქრობთ რაღაც ეკონომიკის გაძლიერება გვინდა და იმ ნაწილის აი დილიდან ინფორმაციული რო იყოს, უფრო ინფორმაციული infotainment-ს რასაც ეძახიან. დღის გადაცემის კონცეფცია უფრო არის ქალურ სეგმენტზე, უფრო დიასახლისებზე, უფრო მსუბუქი თემები აქვს და მაინც უფრო ცოტა გასართობს ესე ვერ ვიტყვი, მაგრამ მაინც ცხადია, უფრო ესეთი თემებიც არის, უფრო მარტივი და თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ეს დილის და შუა დღის ზოლი შემოვიდა და ბუნებრივია ნელ-ნელა უნდა ვიზიოთ. თუ შეიძლება ჩვენი შემოსვლა პრიორიტეტებიდან გამომდინარე. მე ვფიქრობ, რომ მხოლოდ ამ ეტაპზე ფინანსურათაც აი ყველანაირად არხისთვის გამართლებაზე თუ საუბრობთ, ისევ იმდენად ჩვენი არხის რეიტინგი მე რთულია ამაზე თქვა, მაგრამ აი ესეთი დიდი დინამიკა და ესეთი პიკები განსხვავებები არა. თუმცა ცხადია ქეთი ვაკვირდებით და ჩვენ პირველ რიგში ჩვენი მიზანია, რომ თუ რაღაცას ვერ ხედავთ, რომ რაღაცა პროგრესი არა, ცხადია. ორი კითხვა მაქვს. ერთი რას გეგმავს არხი ჟურნალისტურ გამოძიებასთან დაკავშირებით, იგეგმება თუ არა ამ მიმართულებით რამის გაკეთება, ვიცით რომ აქამდე ჯერჯერობით არ არის ეს გადაცემა ეთერში. და მეორე კითხვა მაქვს ასეთი, მე ხშირად ვუყურებ სხვადასხვა გადაცემებს და პირდაპირ ვთქვა, ძალიან დიდი დანაკლისი მაქვს ადამიანის უფლებებზე საუბრის სხვადასხვა, ეს შეიძლება დილაშიც, შუა დღეშიც, მოამბეშიც, ნებისმიერ გადაცემაში შეიძლება და ამის ძალიან დიდ დეფიციტს ვგრძნობ. თავს ვერ დავდებ, იმიტომ რომ ყველა ცხადია, ყველა გადაცემას და ყოველდღიურ რეჟიმში ვერ ვუყურებ. მაგრამ იქნებ მიმითითოთ რომელი ჯგუფი, რომელი გადაცემა მუშაობს ამ პროფილით, რომ როდესაც რაღაცნაირად კვირაში ერთხელ ან ორჯერ თემა ამ ქვეყანაში არ ილება, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში ჯერ კიდევ ირღვევა ადამიანის უფლებები, ლაპარაკი ყოველთვის შეიძლება, მაგრამ არ მესმის ეს ჩვენს ეთერში. მიუხედავად რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ვალდებულება არის, რომ ამაზე ყველაზე მეტად მისი ვალდებულება არ ამაზე ილაპარაკოს. ვალდებულება ის ნაწილში ყველაფერი პრიორიტეტების მიხედვითაც არის ვალდებულება, იმიტომ რომ ჩვენ პრიორიტეტებში გამოყოფილი გვაქვს ცალკე, რომ ამაზე ცალკე გადაცემაც კი უნდა იყოს, ესეც კი გვიწერია და გადაცემა არ არის, მაგრამ არსებულ გადაცემებში მაინც რომ ის მოდეს არ იქნება. ეს ჩემი სუბიექტური აზრი, ყველა თემას, რომელსაც არ შევეხებით, აღმოჩნდება, რომ ჩვენ ეთერში უნდა გქონდეს. თუმცა ადამიანის უფლებების ნაწილში ზუსტად შემიძლია ვთქვა და ესეც რაღაცა რაპორტის სახით თუ გინდათ მოვაგროვოთ და ვნახოთ, რომ დავინახოთ, შეიძლება მართლა გვაქვს დანაკლისი. ეს მეც მართლა ანალიზი მართლა ძალიან საჭიროა და ნიუსებში რა გადის, ვთქვათ, გადაცემებში კონკრეტული სიუჟეტები თქვა თუ გავიდა არ არის პრობლემა, მეც
გაინტერესებს და თუ გვაქვს სადღაც დანაკლისი ცხადია აუცილებლად მარტო მაგ თემებზე არის სხვა შორის ჩვენი სამსახური აკეთებს ესეთ ტიპის ანალიზს და თუ გაინტერესებთ ხოლმე მე შემიძლია ჩაგიგდოთ თავისი ჰიპერლინკებით იქ გვაქვს დავშ ქალთა თემატიკა იმიტომ რომ ჩვენ უკეთებდით ხოლმე არაერთ ორგანიზაციას არასამთავრობო ორგანიზაციას იმიტომ რომ ხანდახან წერილი შემოდის და ითხოვენ ინფორმაციას ხანდახან არ ითხოვენ მაგრამ ჩვენ მაინც ვაკეთებთ რომ ვიყოთ მზად კონკრეტულად ადამიანის უფლებებზე აი ხა ხო ჩვენი პიარის სამსახურს ვინც აკეთებს ამას და გადმოგიგზავნით და ნახოთ თუ არ არის გულწრფელად მგონია რომ ცხადია უნდა იყოს და დილაში შეიძლება შემოვიდეს დილის გადაცემა ამის ფორმატის საშუალებას იძლევა რატომაც არა ვნახოთ აი რა გვაქვს ამის ანალიზი გავაკეთოთ აი ორ თვეს გავაკეთებინე ხო სექტემბერი ოქტომბერი კი ბატონო რეალურად რა შეიძლება ჟურნალისტურ გამოძიებას რა შეიძლება გამოძიებას ერთი ფილმი მზად არის ჟურნალისტური გამოძიების კი ჩვენი ჯგუფი გამომძიებელი რეპორტერი გადაცემა რომელიც აკეთებს და იქნება უკვე ეთერისთვის ასე ვთქვათ საეთერო შეფუთვისთვის ემზადება ანუ დასამთავრებელია თქო ვერ ვიტყვი უფრო ტექნიკური ნაწილი აქვს რაღაც ასე ვთქვათ და რამდენიმე თემაა რომელზეც მუშაობენ რომელიც უნდა გაკეთდეს ანუ რამდენადაც ვიცი ორ ფილმზეა ახლა დაწყებული მუშაობა ანუ თემატურად შერჩევა და ასე შემდეგ რაც შეეხება საუბარი იმას რომ კიდევ საუბრობდით ჩვენ რომ გარედანაც უნდა იქნეს ხო ალბათ ამასია საუბარი ამ დღეს არ ვარ ამისთვის მზად თუმცა მე ვფიქრობ რომ ალბათ იანვრიდან ამაზეც უნდა ვიფიქროთ რაღაცა კონკურსის სახით ან როგორი ფორმით ვაკეთებთ აი ამ გარედან აუთსორსიდან შემოტანი ფილმები იქნა შემუშავებული ის მიხედვით მე გამოცხადება კონკურსი და ცხადია კი და ალბათ აი გიორგისთან და გიორგისთან გულრაძეს გულისხმობ ალბათ დაგჭირდება მაგ გიორგისთან თქვენ დაგჭირდებათ შეხვედრა რომ მეტად ის არის ჩართული ვიდრე მე და მე შეიძლება უკვე აქვს დაწყებული და უბრალოდ მე არ ვიცი და რაც შეეხება ამ გამომძიებელი რეპორტერის ნაწილს ზოგადად ერთი ფილმი მზად არის ჩვენ ნახეთ კიდევაც და ორ ფილმზე ისინი იწყებენ მუშაობას კი ესენი არიან ჩვენთან შიგნით ვინც არიან ერთ შეგა კინოდოკუმენტარისტის სანტაურისთან დაკავშირებით ამ მიმართულებით რა იმისი ახლა ხო არ არის და ის ფილმი რომელსაც ველოდებით რამდენი ხანია მრავალ იანვარი კი სტოქსის სამი ფილმია უკვე მზად ნუ პირველად შეფასებით რაღაც ძალიან ისეთ მე ძალიან დადებით ჭრილში გადავყავს მაგრამ ნუ ესე არის მე არ მინახავს პირადად თუმცა ვინც ნახა სპეციალისტებისგან აზრი ვიცი რომ ძალიან კარგი პროდუქტია იანვარში გვაქვს ეთერი 5 იანვარს გვინდა რომ დავიწყოთ ასე ვთქვათ სატელევიზიო სეზონი საახალწლოდ არა კი კვირაში ერთი გვექნება 12 ფილმია სულ და იცით რომ იანვარში კიდე რამდენიმე ახალი გადაცემა შევა და კიდევ ერთი სერიალი ძალიან დიდი ბოდიში რომელიც ვიცი რომ დასრულებულია კი გეტყვით არ წერია გეტყვით რატო იმიტომ რომ არ არის გეტყვით სიამოვნებით სერიალი რომ რაღაც რამდენიმე სერია ბოლო სერია იცვლება ესეთი ცნობები შედის რაღაცა ნაწილში ანუ ესეთი ვიხმარ ტერმინს დასიომკა ალბათ დაგჭირდება და რაღაცა ტიპის მონტაჟის ნაწილშიც რაღაცებს აქ იმიტომ რომ ჩვენი მხრიდან იყო რაღაცა შენიშნები რეკომენდაციები რომ გაითვალისწინოთ ამიტომ ბოლომდე ესე სრულად არ არის აი ახლა განვიხილავდით რომ იანვარში თუ შევძლებთ და მოესწრება ხო არ იქნებოდა კარგი რომ ჩაგვესვა რა ხან ვამბობთ რომ ახალი ეთერია თუმცა არ ვიცი რამდენად იქნება მზად რაც ზუსტად ვიცი რომ ანუ მზად გვექნება და მოესწრება რამდენი სერიაზე 12 სერია თუ 14 არ ყველაფერი გადაღებულია კი ანუ ერთი დასიომკა ერთი სერიის დასიომკა მოესწრება თუ არა ამაზე არის საუბარი არა რაღაცა ნაწილებში აი ნაწილებს ცვლიან რაღაც ნაწილებს და ეს ხო ესეა არა გადაღებულია ყველაფერი თავიდან ხო არ გადაიღებენ არა უბრალოდ რაღაცა ტიპის ხო რაღაცა იცით რა მაინტერესებს მექანიკური პროდუქციის შესყიდვასთან დაკავშირებით მე სამი კარტელი საკმაოდ დატვირთული იყო მხატვრულ ფილმებთან და ამასთან დაკავშირებით შეიძლება იმიტომ რაღაცა კარგი ფილმები და საკმაოდ მაღალი ეს კარგია და კიდევ მე თუ მე ესეთი ჭყალებში ლობისტი ვარ მექანიკური პროდუქციის ანუ რიგ შემთხვევაში გიორგი აქ რო იყოს
სამეურვეოს და რეგულართან ერთად ჩვენ შესყიდვებს ვაკეთებთ ხოლმე რამდენიმე წლიან, ანუ როდესაც მსხვილი პაკეტია, მაგალითად პარამაუნტის პაკეტი გადახდები, ზოგი არის 2017, ზოგი 2018, ლიცენზიებს როგორც ვყიდულ, ზოგი 19 და ვანაწილებთ. რაღაცებს მოუწია ახლა, რაღაცები გადავიტანეთ 2019 წელში, მაგრამ მსხვილი რაც შევისყიდეთ, ბერლინის განყოფილება ეთერშია და რეიტინგით თუ შევხედავთ, არხის რეიტინგს ორჯერ კი უსწრებს, მაგრამ არხის რეიტინგი არ გვაკმაყოფილებს. თუმცა ესეთი კუთხით თუ შევხედავთ, მე მაინც კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ორჯერ ან სამჯერ მაღალია არხის საერთო რეიტინგზე. ხო, ну, თან თუ ამბობთ, რომ დეკემბერში პრემიერაზე ვჯდებით და აქვე სულ უსვამ ხაზს, რომ ნამდვილად პირველი შემთხვევა იქნება საქართველოსთვის, პირველად რომ ამერიკა, ამ შემთხვევაში ლოს-ანჯელესი უფლებას აძლევს, რომ საქართველოს კონდეს პრემიერა, იმიტომ რომ იცით, რომ იქ სკრიპტების წინასწარ გამოგზავნის, ну, ხშირად ნდობის ფაქტორიც არის ხოლმე და ეს ნამდვილად დიდი ამბავია, რომ ჩვენ 2 დეკემბერს გამოდის და 3-ში ეთერში გვექნება უკვე ახალი მესამე სეზონის პირველი სერია. შეიძლება ისა, აი იდეების ბანკი რო გაკეთდა ჩვენთან არის დოკუმენტების. თუ ხართ კურსში, რომ აი რაღაც ახალი პროექტები იგეგმება? იანვრიდან ვიცი, რომ იგეგმება, კი. თუმცა კონკრეტულად აი ამ ვებ პლატფორმიდან შემოსული იდეებიდან არის თუ არა, ის ვიცი, რომ ერთი ფილმი კეთდება ეს დელფინებზე, აი ამ ბანკიდან შემოსული, ეხლა იღებენ. თუმცა იანვარში აქვთ დოკუმენტურებს ეს დებიუტთანაც გაფორმდა ხელშეკრულება დებიუტი, გაიხსნა თეატრალური ეს კი. ისინი უკვე კონკურსს გამოაცხადებენ. თუ არ ვწდები თებერვალია და პლუს რაღაცა პროექტები, აი თვითონ დოკუმენტური ფილმების ეს ჯგუფი ამაზე მუშაობს, კი. და მექანიკურ ნაწილში ხა ბევრი სიახლე იმ ხრივ გვაქვს, რომ ეს ფილმების პაკეტი პარამაუნტს მოვაწერეთ ხელი და ხო და არა ფილმების ნაწილში მე მგონი ყოველდღიურად ძალიან კარგი გამოხმაურება, განფრანგული კი ალბათ იცით, სამშაბათობით გავაკეთეთ არტეს დოკუმენტური ფილმი მიდის და მერე მიყვება, ისა დოკუმენტური, აი მაგალითად ალენ დელონი იყო, არ ვიცი, მე ხა შარლ აზნაური მოდის და მე რაღაც ფილმი მიყვება. ერთი დღე რო ჩაგვივარდება, არის ხოლმე აი მიმოწერა და შეკითხვა რომ აი სად არის და რატომ არ არის და ხუთშაბათობით ფრანგულ კინოსაც მაინც ჩვენ ინტელექტუალი მაყურებელი ყავს. ცოტა, მაგრამ ხარისხიანი. ბევრი უყურებს აი ამ. ისე ეგ თემაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ ჩვენ რეიტინგებთან დაკავშირებით ეს თვლელების პრობლემად რჩება, ამაზე რატომღაც გიერთდას საჯაროდ არასდროს არ ვსაუბრობ და რეალურად რა რეიტინგი გქონდა როგორ კიდე სხვა სხდომის საკითხი და მაგზეც უნდა ვიმსჯელოთ. კი ბატონო. ანუ ტენდენცია ისკენ ბოლო რაღაც თვის მანძ განმავლობაში და თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ტენდენცია. უბრალოდ ამ კვარტლის და იმ კვარტლის დადარება არ მომწონს, რატო უბრალოდ არასწორად ვიტყვი. კი, იქ ქონდა სპორტული და მერე მოდის, ხო. და ივლისი, აგვისტოა და უკვე მექანიკურ პროდუქციაზე სექტემბერია. თუმცა რო ვთქვა რომ ეხა ზრდა არის ამას არა არის რაღაცა პატარა ეხა იმდენად თვითონ რეიტინგი არ არის მაღალი 0.2 ან 0.3% შეიძლება იყოს ტენდენცია ესეთი კი ცხადი აი დილის ზოლი გამოვყავი ნუ პრაიმ თაიმში უფრო მეტად გვაქვს ზრდის ტენდენცია აი ეს განყოფილება ბერლინის განყოფილება არხზე სამჯერ მეტი რეიტინგი აქვს საერთო, ამიტომ საერთოდ ჯამში რომ ბერლინის განყოფილებას ეხა მაგალითად ჩეხეთის ტელევიზიის რეიტინგებს უყურებდი და 50% market share-ს კრიფავს და ჩვენთან 3-ს ეხა 3-ია და 50-ია. და აი რო შეხედო ტრენდს რა ქნა ბერლინის განყოფილება პირობითად სხვა ქვეყნებში და ჩვენთან როგორ მოდის ეს თვითონ ვფიქრობ რომ ეს ჩემი პირადი აზრია არხის საერთო რეიტინგის ჭრილშიც არის მაგრამ ზოგადად ხო უნდა აქაც ის არის რა ღირებულება ის გუშინ ციგნების თაროსთან ვლაპარაკობ ციგნების თარო ხო არ ვერ იქნება მარტო რეიტინგი ხო ციგნების თაროს მოაქვს ჩვენთვის ის ღირებულება რომელიც არის ზომება ხო მაგი შეიძლება აი KPI-ს რო გავაკეთებთ იქ გავზომოთ და ვზომავთ ჩვენ ვაკეთებთ რამდენი მოსწავლე მიიღო მონაწილეობა რამდენი საჩუქარი გაიცა და ასე ყველაფერი შედარებითია თუმცა მე მოლოდინი უფრო სხვა მაქვს იმიტომ რომ ფიდბექი გვაქვს ისეთი ციგნების თაროზე რომ რაღაცა მართლაც მამის თაობები რაღაცა ისეთი პროგრესი გვაქვს ხო და ციფრში სხვანაირად უნდა გამოისახებოდეს აუცილებლად იმიტომ რომ ნუ
ასე ვფიქრობთ, რა ვიცი. წიგნების თარო დღეს მე მგონი ბევრმა იცის, ხო? როგორც გადაცემა. მით უმეტეს რაღაც ახალ იმ სეგმენტში, რა სეგმენტშიც ჰქონდა და გამიზნული გვაქვს ეთერში. სწორ დროს შევჩეული და კარგად გაკეთებული პროექტი, რომ გემბლები ცოტა სხვა კამპროექტს გარდა იმისა, რომ შოუს აჩვენებს და რაღაც შოუს ელემენტი აქვს, როგორც მეთქი შოუ long term-ზე უფრო გრძელვადი, ხო, მე ვფიქრობ ეს ისე არ ვიცი, მე ეს ისედაც კამერაშიც სიამოვნებით ვიტყვი, რომ ამ არხს როდიდან დღაც როდედამდე ვადა უნდა კონდეს, რომ რაღაცა კონდეს ეს ბადე სტაბილური, ანუ სტაბილურად ჩვენთან ხო სულ რაღაც იცვლება დირექტორიან დაწყებული, დამთავრებული რაღაცა საპროგრამო პოლიტიკით, ხო, რაღაცას უნდა მივცეთ დრო, რომ თავისი ახლა წიგნების თარომაც მე-5 წელია ეთერშია და 5 წლის თავზე მივედით, აი ეს ყველაფერი და გუშინ პროდიუსერთან ერთად ვამბობთ, პირველი 2 წელი, 3 წელი და მე 3 წლის მერე დაიწყო ზრდა, როგორც გადაცემამ, რა ვამბობთ, ბრენდად ჩამოყალიბდა, იმ ბრენდის ჩამოყალიბებასაც დრო უნდა. და თუ სწორი მიმართულებით ვითვარდება, ჩამოყალიბდება, თუ არა და მოკვდება, ხო? ესეთი მაუწყებლის დრო პრინციპებს, მოთხოვნებს და რაღაცებს აი ხო ჩვენიც არასტაბილური ხა დილასაც რაღაც ან დღეს მოვთხოვთ, როდესაც არხს წლებია დავშეთ ეს ეთერი არ ქონდა და ადამიანები მიჩვეულები არ არის. მე არ ვამბობ, რომ საუკეთესო პროდუქტი შეიძლება რომელიმე იყოს, არც ერთზე არ ვწყვი, თუმცა ჩემი დამოკიდებულება ყოველას მიმართ მაქვს, მაგრამ ის რომ ეთერში უნდა იყოს და დრო არ უნდა ეცვლებოდეს და ზოგადად უნდა იცოდნენ მაყურებლებმა, რომ ამ არხზე რო გადმოხდა, გადაცემა საერთოდ არის და არ არის მექანიკური პროდუქცია, რაც ჰქონდა ასევე ეს პრობლემა, ხო? ვფიქრობ, რომ თითოეულ გადაცემას აქვს თავისი პოტენციალი. რატომღაც აქ გონიათ, რომ სტაბილურობა არ არის მნიშვნელოვანი და ყოველი ახალი რაღაც ახალს და საკუთრებულს ვფიქრობ, რომ გააკეთებ და ამ დროს გადაცემები 20 და 30 წელი ეთერში არის, კი. კი. რომელსაც თავისი მუდმივი მაყურებელი არა, ზუსტად. გონიათ, რომ არა კაცო. თიკო, პოლიტიკის გამოსაცხადი დოკუმენტია, სტრატეგია, როდის უნდა წარმოგვიდგინო? მე შემიძლია რა არის, წინა კვირასაც მინდა და გამოგზავნა. აი ვიცი რომ რეალურად გამზადებული გაქვთ ხო უკვე? უბრალოდ აი მინდა რომ უბრალოდ თქვენ ნახოთ ესეთი რივიუ გავუკეთოთ რა. დღეს გამოგიგზავნით და გადახედეთ და მე აი ვილაპარაკოთ იქ რაღაცის შეცვლა გვინდა. კი, მადლობა. აი შეკითხვა ხო არ გაქვთ კიდე რა ხო კი ბატონო ადამიანის უფლებები ესე და მეორე აი დოკუმენტს გამოგიგზავნით. დიახ. კი, რა თქმა უნდა, დღეს რო გადმოაგზავნით, რომ გამზადებულია. დღეს გამოგზავნით, თქვენ ნახოთ და დიახ, თქო რომ ამ 2 თვის ჭრი რაღაცა დრო დაჭირდება, რომ ლინკებით მოგცეთ რა სად ქონდა და თუ სადმე დანაკლისი გვაქვს და თეორიულად შეიძლება გქონდეს, ვისაუბროთ სად შეიძლება. კი არა და უმეტეს შემთხვევაში ძირითადად ხომ აღმიმართულებით არის. მიმართულებით ადამიანის უფლებებზე რეალური სცენარულად არის იყო და იმედია იქნება ამაზე ილაპარაკებს და კარგია მე ამ გადაცემას გადაცემამ მომწონს და შემატკივარი ვარ მის წელი, მაგრამ მაინტერესებს დანარჩენი იქნება თქო, ეხლა მე არ მაქვს პასუხი და თუ არ არის ჩვენი მხრიდან თქვენი რეკომენდაციით ვეცდებით რომ ინტეგრება გაუკეთოთ იგივე მოამბეში, დილაში, დღეში ალბათ ნაკლებად, თუმცა რატომაც არა. შეიძლება რომ იქაც შეიძლება იყოს თქო და მე არ ვიცოდი, ამიტომ წინასწარ არ მინდა რომ თქვა. შუადღის შოუ არის მსგავსი იმედის შუადღის შოუზე. მაგრამ ისინიც კი ახერხებენ რაღაცა როდესაც არის რაღაცა თემებზე, თუნდაც ადამიანის უფლებებზე, მოიყვანონ ესეთი სტუმარი, რომ ისე ვამბობ, შეიძლება არის და მე არ ვიცი, ამიტომ ნახოთ თქო, შეიძლება არის, არც იმას ვამბობ, არც ამას ვამბობ. გარდა იმისა, ჩვენ რასაც საუბრობთ, რასაც ვაკეთებთ ეთერში, ნუ კომუნიკაცია მაქვს ხოლმე და მაინტერესებს. ვერიქებ ხოლმე ჩვენს მეგობრებს ამბაცებს, ურევენ თუ არა რომელიმე პროექტს საზოგადოებრივი მაუწყებლის დაშინებაში. ანუ ხშირ შემთხვევაში შევაწყდება ესეთ იმას, რა ქვია, ესეთ რაღაცას, რომ არ აქვს ინფორმაცია საზოგადოებრივ მაუწყებელზე მიმდინარე ძალიან კარგი პროექტების ან ფილმების ან რაღაცების შესახებ. და ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ რაღაც აი პიარ სამსახური რაღაც საკომუნიკაციო ჯგუფი, რომელიც იმუშავებს ამაზე, რა ცოტა უფრო გაძლიერებს, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი ხო არის ყველაფერთან ერთად არის გაზდა, დაფარვის, ანუ ტექნიკურის გარდა ამას ჭირდება რაღაცნაირად დავაბრუნოთ ხალხი, ხო, არხზე, იმიტომ რომ ეს ჩვევა ხალხს 60 წლის განმავლობაში გადმორთულ საზოგადოებრივ მოწყობილობას დავიწყებული და არა.
აღარა. მით უფრო ხა ძალიან ბევრი კარგი გადაცემა გადის და ხო, ესეთი რომელიც ნამდვილად ღირს და ნამდვილად იმსახურებს იმას, რომ ცოტა უფრო ფართო აუდიტორია უყურებდეს მას. კი, აბსოლუტურად ესე. დააკვირდებით განჩენი არხების პოპულარობას და რეიტინგს, რაზე არის დაფუძნებული ეს ყველაფერი. სანამ საზოგადოებრივი მაუწყებელი არ გახდება კრიტიკული ხელისუფლების მიმართ, მანამდე იმიტომ ჩვენთან მაყურებელი ამით განსაზღვრავს, რომელ არხს უყურებს, იმედი და კურიერი, ხო? იმიტომ რომ ორივე არის კრიტიკული არა იმედი ამ შემთხვევაში არა ხელისუფლების მიმართ, მაგრამ რაღაცა ცხელი თემები აქვს მუდმივად. აი ეს პოლიტიკური გადაცემები სანამ არ იქნება ესეთი რაღაცნაირად უფრო ცხელი, უფრო დინამიური, უფრო საინტერესო, მანამდე არ გადმორთავს აქეთ მაყურებელი. 20 წელიწადში, როდესაც პოლიტიკა აღარ იქნება ესეთი აქტუალური და ჩვენ უფრო მეტად გვენდომება საგანმანათლებლო გადაცემების ყურება, მაშინ შეიძლება, მაგრამ დღევანდელ დღეს სხვანაირად ჩვენ რეიტინგს არაფერი არ მოგვიტანს. 10 კარგი გადაცემა რო იყოს, წიგნების თაროსნაირი და კიდევ უფრო მეტი სამწუხაროდ ეს მაინც არ მოგვიტანს ჩვენ ამ ეტაპზე რეიტინგს. ნინიას ვეთაყვები ის, რომ რა თქმა უნდა საზოგადოებრივი მაუწყებელი ზუსტადაც კრიტიკულიც უნდა იყოს, ობიექტურიც უნდა იყოს, ამაში გეთაყვები, მაგრამ ის, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი არც უნდა გახდეს და ვერც გახდება, ვერც რუსთავი და ვერც იმედი ვერ გახდება. საზოგადოებრივი მაუწყებელს აქვს თავისი ფუნქცია და აქ ერთმანეთს ჭიქების სროლა და გამიშვი გამატარი სტუდიაში ვერ მოხდება. მე ამის კრიტიკული სხვა არის, ისა კი, კრიტიკული. ჩვენთან კი, ამაში გეთახვები უნდა იყოს კრიტიკული. მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით გარკვეული ნაბიჯები არ გადათმული, თუმცა რაც უფრო მეტად ვიქნებით კრიტიკული, რაც უფრო მეტად იქნება ადამიანის უფლებები, რა თქმა უნდა, მით უფრო უკეთესი იქნება. პირველი, რომელიც არის ახალი ტელევიზია, ის იკავებს ამ ნიშას, რომელიც უნდა დაიკავოს საზოგადოებრივმა მაუწყებელმა. მე მაგაში ვერ დაგეთანხმები ნინია, რომ ტევ პირველი იმაში რომ კრიტიკული უნდა იყოს, ის რომ ტევ პირველი ისა კრიტიკული უნდა იყოს საზოგადოებრივი მაუწყებელი და საგამოძიებო ჟურნალისტიკაც უნდა იყოს და ასევე ადამიანის უფლებების მიმართულებით ეს ჩვენი ვალდებულებაცაა და აუცილებლად ამ მიმართულებით ამაში ბუნებრივი არ არის სადაო, მაგრამ ის რომ ეხლა ტევ პირველი იკავებს იმ ნიშას, რასაც საზოგადოებრივი მაუწყებელი, მე ამას არ ვიზიარებ. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი. მე ველაპარაკობ იმაზე, რომ ტევ პირველი არის კრიტიკული და არ წარმოადგენს დღეს ვერ იტყვი ტევ პირველზე, რომ რომელიმე პოლიტიკური ძალის მხარდამჭერია. ვერ იტყვი, რომ ან ნაცებზე მუშაობს, ან ხოცებზე მუშაობს, ვერ იტყვი, ხო? და აი ეს ნიშა უნდა დაიკავოს საზოგადოებრივმა მაუწყებელმა, რომ იყოს ყველას მიმართ ერთნაირად კრიტიკული. გეთახვები ამაში ყველას მიმართ ერთნაირად კრიტიკული. მე სხვა ფერი კარგი. ძალიან დიდი მადლობა. მოვისმინეთ, მე მგონი შეკითხვა აღარ. მივიღოთ კი. ცნობად ეს მოსვენა. და გიორგის თიკონო გადმოგვიგზავნის იმ სტრატეგიას, ხოლო გიორგის ვთხოვ, რომ ის სამი კვარტლის ანალიზი რომ გავუკეთო და ისე წარმოგვიდგენო. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებ წარმატებებს. მადლობა. თქვენც ასევე. სხდომა დახურა.